მოგესალმებით ძვირფასებო, მოგიკითხავთ. მადლობას გადაგიხდით თვითოეულ თქვენგანს იმ სითბოსთვის, სიყვარულისთვის, რასაც გამოხატავთ კომენტარებში. ძალიან დიდი მადლობა უკუკავშირისთვის და მე კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ არხი, რათა არ გამოგრჩეთ ახალი ვიდეოები. მე კი თქვენთვის დღეს გავაკეთებ საჯარო გაშლას ერთ-ერთი ჩემი აქტიური მაყურებლის თხოვნით, რამდენად ძვირფასი ხართ მისთვის. გაშლა გავაკეთოთ ორ ვარიანტზე, რადგან ბევრი ენერგიები ტრიალებს და მაინც ჯობია რომ არჩევანი გქონდეთ და გავაკეთოთ ასეთი სათაურით. რამდენად ძვირფასი ხართ ჩაფიქრებული ადამიანისთვის. გაშლა იქნება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტი. დახუჭეთ თვალები. ღრმად ჩაისუნთქეთ. ამოისუნთქეთ, რომელი ვარიანტიც მიიზიდავს თქვენს ყურადღებას. ბევრი ფიქრი არ ჭირდება, მეგობრებო, სწორედ ის იქნება თქვენი ვარიანტი. მაშასე, გადავდოთ მეორე ვარიანტი და მოდი ვნახოთ. სიგნიფიკაცია გავაკეთოთ, რომ მიხვდეთ, რამდენად სწორად აირჩიეთ თქვენ აი ეს ვარიანტი. სიგნიფიკაცია თქვენი ურთიერთობის. ერთ-ერთი თქვენგანი წასულია ურთიერთობიდან და აქვს საკმაოდ ძლიერი მონატრება. მიუხედავად იმისა, რომ ურთიერთობა ერთ-ერთმა თქვენგანმა დატოვა, არის აქ ძლიერი მონატრება და კიდევ ერთხელ დაწყების სურვილი. ვერ გეტყვით, რომ ეს წასვლა მარტივი იყო ამ ურთიერთობიდან, ამ წასვლას მოყვა ძალიან დიდი ტკივილი, ძალიან დიდი ემოცია, მაგრამ აქ არის ისეთი ურთიერთობა, როდესაც თითქოს შინაგანად არ არის ყველაფერი დასრულებული ქვეცნობიერში თქვენი და აქ იხსენებთ არა მარტო ადამიანს, არამედ მასთან განცდილ, თვითეულ კარგ მომენტს, რომელიც მოგგვირთ სევდიან განწყობას და გიჩნდებათ თითქოს სურვილი, რომ ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ დაიწყოთ. მოდი ვნახოთ, ვინც ჩაიფიქრეთ. ის ადამიანი, ვინ არის ის ადამიანი? როგორი ადამიანია? როგორი ადამიანია თქვენი ჩაფიქრებული? რაც არ უნდა გაგიკვირდეთ, მეგობრებო, მე ვიკითხე როგორი ადამიანია და მიჩვენა, რომ კარტმა გვიჩვენა, რომ არის საკმაოდ შრომის მოყარე, მიზანდასახული, პროფესიონალი ადამიანი თავის საქმეში, ადამიანი, რომელიც დასახული მიზნისკენ მიიწევს დაუღალავი შრომით, მაგრამ ამავე დროს, მეგობრებო, მიჩვენებს, რომ ადამიანი არის საკმაოდ გულწრფელი, ლაღი და მოსიყვარულე. აბა რატომ მოხდა ის ყველაფერი, რაც მოხდა? ძალიან მოსიყვარული ადამიანია, მეგობრებო, რომელსაც შეუძლია თავისი გულწრფელი გრძნობების
გამოხატვა. რატომ მოხდა ეს? მეგობრებო, ხომ არ ჩაერია აი აქ მესამე პირი თქვენს ურთიერთობაში ხომ არ იყო მესამე პირი ჩარეული, რამაც გამოიწვია აი ამ ურთიერთობაში აი ეს ყველაფერი. და მეორე ვარიანტი არის ის, რომ შეიძლება თქვენი მამაკაცი, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ, ახლა სიშორეს სწორედ იმითაა გამოწვეული, რომ არის სამუშაოდ წასული და სწორედ ამიტომ ხართ მანძილი, რადგან მას აქვს სხვა გზა არ ქონდა და წავიდა სხვა ქალაქში ან სხვა ქვეყანაში, გადაადგილდა სამსახურის გამო, ანუ ფინანსების გამო. მოდი ვნახოთ ახლა მთავარი კითხვა. კითხვის არსი. რამდენად ძვირფასი ხართ ამ ადამიანისთვის? ვინც ჩაიფიქრეთ, რამდენად ძვირფასი ხართ? იმპერატორი. Nine of Cups. მნიშვნელოვანი ადამიანი ხართ ნამდვილად ამ ადამიანისთვის, მაგრამ მეგობრებო, ეს ამ ადამიანს მოუწია რაღაც არჩევანის გაკეთება, ან სხვა გზა არ ქონდა და როგორც გითხარით, შეიძლება არ ქონდა არჩევანი და სწორედ აი იმ სამსახურეობრივი მოვალეობის გამო ამ ადამიანს მოუწია დროებით თქვენი დატოვება. უდაოდ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი ხართ, თუმცა შეიძლება ეს ადამიანი ამას ხშირად არ გიმეორებთ, მაგრამ მისთვის ძალიან ძვირფასი ხართ. რამდენად ძვირფასი ხართ? ძალიან დიდი ტკივილი აქვს ამ ადამიანს თქვენთან განშორების შემდეგ და რამ ბარიერიც არ უნდა იყოს გადასალახი იმისთვის, რომ თქვენთან მოვიდეს ეს ადამიანი მზად არის, რომ ყველა ბარიერი გადალახოს და რაღაც თავიდან დაიწყოს თქვენთან ერთად, მეგობრებო. იცით როგორი სიტუაცია გაქვთ? იწვის ეს ადამიანი აი იმ სურვილით, თქვენი სურვილით, აი იმ ემოციებისგან. მისთვის ძალიან ძვირფასი ხართ და ძალიან გულისწყივა, როდესაც არ არის თქვენთან. ეს ადამიანი მოვა, მეგობრებო. ეს ადამიანი გამოჩნდება, თუ ერთად არ ხართ, ეს ადამიანი გამოჩნდება, რადგან ნამდვილად ძვირფასი ხართ ამ ადამიანისთვის. თქვენ დაფიქრდება, რაღაცებს გაანალიზებს და აუცილებლად გექნებათ თქვენ შეხვედრა. თუმცა ეს არ იყო აი ამ გაშლის კითხვის არსი, ეს იყო რამდენად ძვირფასი ხართ ამ ადამიანისთვის და გეუბნებით, რომ ნამდვილად მე არა ტარო ამბობს, რომ თქვენ ნამდვილად ძვირფასი ხართ ამ ადამიანისთვის. მაშასე ვნახოთ მეორე ვარიანტი. სიგნიფიკაცია თქვენი ურთიერთობის. რა ურთიერთობაში ხართ? მეორე ვარიანტი. დიდი ტრანსფორმაცია გაიარეთ, რაღაცეების შეცვალეთ, გადააფასეთ, რაღაც იყო, რამაც გამოიწვია აბსოლუტურად სიტუაციის შეცვლა, გამოიწვია გადაწყვეტილება იქნა მიღებული. მეგობრებო, რამაც
არ ვიცი რა გადაწყვეტილება გქონდათ მიღებული, ან რა მიიღეთ, რამაც აბსოლუტურად შეცვალა აი ეს თქვენი რეალობა, რაც იყო. როგორი ურთიერთობა მეორე ვარიანტის საკმაოდ მეგობრებო, საკმაოდ კარმული ურთიერთობა გვაქვს თქვენ ისეთი ურთიერთობა, სადაც ხან ძალიან კარგად ხართ, თან ძალიან ცუდად, თან გინდათ ამ ადამიანთან ყოფნა, თან არ შეგიძლიათ, აი მუდმივად გსურთ მასთან კომუნიკაცია, მუდმივად გსურთ მასთან ყოფნა, მაგრამ როდესაც ერთად ხართ, თითქოს ცოტა ხანს და რაღაც ისეთი ხდება, რაც იწვევს ისევ თქვენს დაშორებებს. შეიძლება ზოგიერთი თქვენგანი დიდი ხნის ურთიერთობაშიც იყოთ, ან ოჯახს უყურებდეთ. მოდი ვნახოთ, ვინ არის თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი? თვარე. მეგობრებო, აქ შეიძლება ვუყურებდეთ დაოჯახებულ ადამიანს, რომელსაც აქვს სტაბილური ოჯახი, შეიძლება ცოლიან მამაკაცს უყურებდეთ აქ და თქვენ შორის არის დიდი გაურკვევლობა, ბუნდოვანი სიტუაცია, შეიძლება ემოციურად ახლა ეს მამაკაცი არ იმყოფებოდეს კარგად, სუბუქად რომ ვთქვათ, და შეიძლება ძალიან მოჭარბებული გქონდეს ამ ადამიანს ახლა ემოციები და ძალიან გაურკვეველ სიტუაციაში იყოს. ნახოთ მისი დამოკიდებულება თქვენდამი. რაღაც მოხდა მეგობრებო ისეთი, რამაც თქვენი ურთიერთობა აბსოლუტურად შეცვალა, შეიძლება აქ იყო ეჭვიანობაც მეგობრებო, რადგან ერთ-ერთ თქვენგანს ჰქონდა ოჯახი და აქ მგონია რომ მამაკაცია დაოჯახებული და რაღაც ისეთი მოხდა თქვენ შორის, შეიძლება ამ ადამიანმა ვერ გააკეთა თქვენზე არჩევანი, შეიძლება აქ ოჯახის თემა მეგობრებო, მოკლედ აქ შეიძლება იყო ეჭვიანობაც თქვენი მხრიდან, ან შეიძლება მისი მხრიდანაც მეგობრებო, მაგრამ უეჭველი კარმული ურთიერთობაა და აქ ამ ადამიანმა შეიძლება სწორედ ამ ადამიანის არასწორმა ქმედებამ გამოიწვია თქვენი დაშორება. ან იმ ურთიერთობაში შეიძლება არც ხართ დაშორებული და უბრალოდ თქვენ შორის არის ცოტა გაურკვეველი სიტუაცია, განხეთქილება, ისეთი არა სასურველი სიტუაცია გამოიწვია სწორედ ამ ადამიანის არასწორმა მოქმედებამ. მოდი ვნახოთ, რამდენად ძვირფასი ხართ ამ ადამიანისთვის. ღმერთოჩი, კიდევ მე რამდენი მესამე კარმული არკანი ამოვიდა მეგობრებო, აქ და ამ ადამიანში ძალიან მისთვისაც კარმული ადამიანი ხართ მეგობრებო, მოჯაჭვულია ეს ადამიანი, უხილავი ჯაჭვებით თქვენზე და შეიძლება სურდეც კიდეც თქვენგან თავის დაღწევა, მაგრამ ამას ვერაფრით ვერ ახერხებს მეგობრებო და აი ხანდახან სურვილიც აქვს რომ თქვენგან, აი თქვენი სურვილისგან განიკურნოს, მაგრამ ამას ვერ ახერხებს.
ძვირფასი ხართ, მაგრამ ტანჯავს ეს გრძნობა, სწორედ ის, რომ ძვირფასი ხართ მისთვის, რაოდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ, ტანჯავს ეს შეგრძნება მას, რომ თქვენ მას ასე ეძვირფასებით. უბრალოდ ძალიან ხშირად სურს ამ ადამიანს თავი დაახტიოს თქვენზე ფიქრებს, სურს, მაგრამ ამას ვერ ახერხებს. რამდენად ძვირფასი ხართ. მიუხედავად იმის, რომ თქვენ ძვირფასი ხართ მისთვის, მაინც ვერ გააკეთა ამ ადამიანმა არჩევანი და სწორედ ამას მოჰყვა ის ნგრევა კოშკის სახით, რასაც ჩვენ აქ ვხედავთ და კიდევ ერთხელ მიდასტურებს არკანები, რომ ამ ადამიანმა არჩევანი მეუღლეზე გააკეთა. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახი და სტაბილურობა, შეიძლება შვილებიც ყავს ამ ადამიანს, ძალიან ბევრს ფიქრობს ეს ადამიანი. ვერ გეტყვით მე, რომ თქვენ ამ ადამიანისთვის არ ხართ მნიშვნელოვანი, მაგრამ ვინაიდან აქ ოჯახზე გაკეთდა აქცენტი და კიდევ ერთხელ დამიდასტურა კარტმა, ესე იგი მისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია ოჯახი და სწორედ შვილებიც ყავს ალბათ ამ ადამიანს. სულ ეს იყო მეგობრებო, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ იყავით ჩემთან და მე ვერი თქვენს კომენტარებს აუცილებლად დაგელოდებით, დიდი სიყვარულით, დროებით, გემშვიდობებით.